ლებიცი საუბრებენ საკუთარ საარჩევნო პროგრამაზე სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით და მათ საშუალება ექნებათ ერთი საათის განმავლობაში ყველა იმ შეკითხვაზე, რომელიც საზოგადოებაში არსებობს და რაც მათ საარჩევნო პროგრამაში წერია, საკუთარ ამომრჩეველს და არამარტო საკუთარ ამომრჩეველს მიაწოდონ ამომწურავი ინფორმაცია. Ეს არის გაერთიანება, რომელიც ხშირად გამოირჩევა ხმაურიანი აქციებით, გამოირჩევა ხმაურიანი განცხადებებით და მათ აქვთ ამბიცია მოვიდნენ ხელისუფლებაში, თუმცა ქართულ ოცნებას ისინი თავარ ოპონენტად არ მიიჩნევენ. ისინი უპირისპირდებიან ყოფილ ხელისუფლებას და მართველ გუნდს, რომელიც 9 წლის განმავლობაში მართავდა ქვეყანას. Როგორია მათი ხედვები სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით და რას აპირებენ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში? Ამას პირადად ამ პარტიის დამაარსებლისგან მოვისმენთ, ბატონი დავით თარხან-მოურავი იქნება დღეს ამ ეთერში პარტიის სპიკერი. Მე მოგესალმებით ბატონ დავით თქვენ, მივესალმები დარბაზში მოსულ თქვენს თანაგუნდელებს. Ძალიან საინტერესო არჩევნებში გიწევთ მონაწილეობა. Პირველივე კომენტარი გავაკეთო გამარჯვებულებს. Პირიქით ყველა გამოსვლაში მე ყოველთვის ვამბობ, რომ ჩვენი მთავარი კონკურენტი და ოპონენტი სწორედ ქართული ოცნებაა. კი ბატონო, წლების განმავლობაში ვამბობ, რომ ნაციონალური მოძრაობა არ არის ჩვენი კონკურენტი, ოპონენტი კი არა, ჩვენი მტერია. ეს უფრო სწორი ტერმინია, მაგრომ კონკურენტი არ არის. Concurenți ar fi ეს უფრო სწორი ტერმინია, მაგრომ კონკურენტი არ არის. Ambiția rom, am arceunep și gai marciut. Da, s-a mi-o tăiat o ertă sati ară, vezi? Ertă sati ară, istun ca ertă sati zgamă, o băși scoată scoată să achit hăbze vise au vrept, ești ară. Vam rău imi se zis gamă. Cveni gundi imitom gere serti rom, cveni gundi ară ertă derti am cuvana și dre sam zuharot, romul să ți esmis, ro damne șave, adam e nebiona, da isa gen. Ai tunda ți amito. Cveni varți schalhe, visați cu esmis rom, arșe izleba, ჩვენ შვილებს და ჩვენ შვილიშვილებს ეგონოთ, რომ ისეთი ადამიანები, როგორიცაა თქვა სააკაშვილები და სხვები, რომ შეიძლება კაცმა ნახევარი ქვეყანა ციხედ გადააქციოს, 300,000 კაცს დაიჭიროს, ხალხი აწამოს, გააუპატიუროს, 8 მილიარდი მოიპაროს და მერე გაიქცეს და კარგად იცხოვროს. აი ეს მაგალითი არ შეიძლება დარჩეს ბავშვებს, რომ მათაც ეგონოთ, რომ ეს კარგია. Ეს ხალხი უნდა დაისაჯოს სასტიკად. Ერთადერთი, ვინც ამას ყოველთვის ამბობს, რომ გააკეთებს, ვარ ჩვენ. ყველა დანარჩენი ამის ნიველირებას ახდენს და 2012 წლის წინასაარჩევნო პერიოდში ქართული ოცნება ცანზე აკეთებდა პრინციპში აქცენტს და ეს ერთ-ერთი მთავარი დაპირება სამართლიანობის აღდგენა პრინციპში. Მან არ შეასრულა. ქართული ოცნება ვერ მოვიდოდა ხელისუფლებაში. Ჩვენ რომ არ ჩამოგვეგდო სააკაშვილი, ის ჩვენ ჩამოვაგდეთ. Არა ქართულმა ოცნებამ. Ჩვენ დაუმტკიცეთ სოფლიოს. Რო ეგარი დამნაშავე ორგანიზაცია, ის კადრებით ჩვენ გამოვაქვეყნეთ. თქვენმა პარტიამ ბატონ დავით. ბატონო? თქვენმა პარტიამ. პარტია მაშინ არ იყო, ეს გააკეთა წინააღმდეგობის მოძრაობა. დიახ. ტელეკომპანია ობიექტივთან ერთად. მე და ირმა ინაშვილმა გავაკეთეთ ეს, მაშინ პარტია არ არსებობდა. კი ბატონო. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ქართულმა ოცნებამ არც ერთ თავის დანაპირები არ ასრულა, მაგრამ მარტო ამიტომ არ უნდა მოქცეს ხალხმა ჩვენ ხმა, რომ ჩვენ გვაქვს სულისკვეთება სამართლიანობის აღდგენის. ეს არ არის მხოლოდ ჩვენ იმიტომ უნდა მოგცენ, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი პარტია, რომელსაც არეში სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ამას წინათ რამოდენიმე ელჩთან იყო შეხვედრა, რომლებიც მუდმივად ლაპარაკობენ, რომ აი ჩვენ პარტიაში ყველაფერი მოწონთ, იმის გარდა, რომ ჩვენ გვინდა ძველი ხელისუფლების ასე ვთქვა დასჯა და ასევე იმის გარდა, რომ ჩვენ თურმე ხშირად ლაპარაკობთ თურქეთს. Მე უნდა ვთქვა, რომ ჩვენ თურქეთზე კი არ ვლაპარაკობთ. ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ საქართველო არის სახელმწიფო, რომელიც უნდა არსებობდეს საქართველოს მოქალაქეებისთვის. საფრანგეთი არსებობს საფრანგეთის მოქალაქეებისთვის, გერმანია გერმანიის მოქალაქეებისთვის. ჩვენ ჩემი აზრით ერთ-ერთი გამონაკლისი სახელმწიფო ვართ, რომელშიც ყველაზე დაჩაგრული არის ქართველი კაცი. ეს ყველაზე დაჩაგრული. Და უცხოელების მდგომარეობა აქ უკეთესია, ვიდრე ადგილობრივი მაცხოვრებლების და განსაკუთრებით ეს შეიმჩნევა მაგალითად კახეთში და უფრო განსაკუთრებით აჭარაში. ჩვენ იმიტომ უნდა მოგცემ ხმა, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი ხალხი, ვინც რეალურად გააკეთებს ისე, რომ ამ ქვეყანაში
prioritate. Ყველა ფერში ექნება ამ ქვეყნის მოქალაქეს. Აი ადგილობრივი მოსახლე იცხოვრებს. Გადავიდეთ მაშინ. Უფრო კარგად ვიდრე სხვა. Პასუხის რეჟიმში ბატონ დავით. Მარტო ეს არ არის. ელჩები არ არიან გამონაკლისი, ვინც გიწუნებთ თქვენ რიტორიკას, ხო? Ამ შემთხვევაში საზოგადოების გარკვეულ ნაწილს ასევე პრეტენზიები აქვს თქვენ პოლიტიკურ გაერთიანებასთან, ამასთან დაკავშირებით. Არა აქვთ უფლება იგივე თურქ, არ ვიცი სხვა ქვეყნის მოქალაქეებს მათ ვისაც ინვესტიცია შემოაქვს ჩვენს ქვეყანაში მოვიდნენ აქ და აბანდონ ინვესტიცია შესაბამისად იხეიროს ბიუჯეტმა დასაქმნენ ადამიანები და იგივე გერმანიის მაგალითი აუცილებლად აქვთ ოღონდ არის ერთი პატარა სხვაობა რომელიც ინამდვილეში ძალიან დიდია და თან უნდა გითხრათ რომ საზოგადოებაზე საზოგადოებაში ყოველთვის არის ხალხი ვისაც რაღაც მოწონს და არის ხალხი ვისაც იგივე არ მოწონს Amitom saubare imaze rom ratkomoshi. Magram chven tsarmovadgen sazogadoebis absolutur umravlesobas, ay amas vambobme absolutur umravlesobas. Zustad isi azrovnebs da metqveleps ro chven. Saidan gaqt eseti dasmis. Ay dainakhavt amas archevnebze dainakhavt. Akhla ras sats chven megitkhvelt. Qvelasa akupleba ro shemovides da gaaketos investitsia, magram prioriteti unda khonde shen. Met shemizlia avashenu is, rasats ashenebs sva. Მე მომეცი ერთლარად მიწა და მეც ავაშენებ, მე გამიხსენი გზა. მაგრამ განსხვავება იცი რაშია? იმაში რომ შემოდის თურქი, ირანელი, ვინც დავანებო თურქს რომ მე არ იყოს ბრალდებები თურქოფობიაში, ვინც გინდა იყოს სულ ერთია. იმას აძლევენ ერთლარად მიწას, მე არა. ის რომ აშენებს, კაცი შვილი არ ეხება. მე რომ ვაშენებ, შვიდჯერ ტყავს მაძრობენ. ის რომ აშენებს და ექსპლუატაციას უწევს ხელის გულზე ატარებენ. ქართველი რო უწევს ექსპლუატაციას, ყოველდღე ვიღაცა ამოწმებს. ჩვენ ქვეყანაში ხდება როგორი რამ? ადგილობრივი მოსახლეობა, ქართველები, კერძოთ აჭარაში აჭარის კვიდრნი, ყოველთვის არიან დაჩაგრული. კაცმა ცოტა ოდენი პურის ფული რომ გამოიმუშაოს და ოჯახს აჭამოს, უნდა ყველანაირ გაატარონ ყველანაირ აი როგორც ბანკანა არის დამსჯელი მექანიზმი მის წინააღმდეგ. Არავითარი, ანუ ეს სახელმწიფო აკეთებს ამას აკეთებს სახელმწიფო არა პირველი წელი, ამას აკეთებს 10 წლეულების სახელმწიფო. Ანუ ქართულმა ოცნებამ თქვენ გინდა თქვა რომ რომელზეც საუბრობდით რომ იგივე ერთლარად გადაცემული ქონებები ხო ეს უფრო ხშირად ხდებოდა მაშინ როდესაც მართლობაში იყო მიხეილ საქართველოს და მისი პარტია იმას არ შვება გააძლა ის ხაზი ქართულმა ასე არა უფრო ზუსტი ფორმულირება მივცეთ სააკაშვილი რასაც აკეთებდა ქართულმა ოცნებამ ამის ნეიტრალიზაცია არ მოახდინა ზოგან გააგრძელა ზოგან შეიძლება არ გააგრძელა მაგრამ რეალური ცვლილება ვერ მოახდინა და არ მოახდინა რეალურად ის რასაც ხალხი ელოდებოდა არ მოხდა პრაქტიკულად პროცესი გრძელდება მე გეუნებით ახლა მე ვიცხოვრე საფრანგეთში 3 წელი და შვეიცარიაში 1 და თქვენ ვერ ნახავთ ვერცერთ ევროპულ ქალაქში ესეთ ვითარებას აი რასაც ახლა ბათუმში და თქვენ გაივლით ქუჩაზე და იქნება დაუშვათ რამდენიმე მაღაზია, რამდენიმე რესტორანი, სასადილო კიდე რაღაცა და იქიდან ქართველების, ანუ საქართველოს მოქალაქეების იქნება 3 და 7 ვიღაცის. ასეთ რამეს ვერ ნახავთ ვერცერთ ქვეყანაში. ამას არც ერთი ბათუმი ხო ევროპული ქალაქია ბატონ დავით აქ ვერცერთ ტურისტული დამსვენებელი უფრო მეტი დამსვენებელი ჩამოდის ნიცაში, მაგრამ ესეთ რამეს იქ ვერ ნახავთ. სოფლიოს ვერცერთ განვითარებულ ქვეყანაში ანუ არ ჩამოსული ადამიანები მსგავს რამეს უნდა საუბრობდნენ არა კაცო არ საუბრობდნენ ქართულად უბრალოდ ჩვენ უნდა გქონდეს პრიორიტეტი კაცო ნაყინის გამყიდველი არ უნდა იყოს თურქი ქართულსაც შეუძლია რომ ნაყინი გაყიდოს ახლა ზაფხულში ბულვარზე გავიარე ნაყინს ყიდის თუ გეკითხებით ახლა უყურე გაჭირვებულია უკიდურესად ხალხი ქართულმა ოცნებამ რა არ შეცვალა აი ეს გაჭირვება არ შეიცვალა კაც კვოტებია, კვოტები რომ კაცმა სიმინდი გაყიდოს, გესმის? მე ვლაპარაკობ ქართულ კაცზე, ვინც ბათუმში ცხოვრობს. კვოტა რა თუნდა სიმინდის გაყიდოს. Და თურქი დგას და ყიდის ნაკრებს. Არა მარტო თურქები, ჩვენ შევიკავოთ თავი დისკრიმინაციური განხილვები. ამ ქალაქში ძალიან ბევრია რომელიც ადამიანის ცხოვრობს არა. ახლა მე გიგეცები, ქართველი რა თქმა უნდა ყიდის ამ და მათ აქვს აბსოლუტური უფლება იმის რომ ლავგეუნები აწარმოებდნენ საქმეს. ვიცი, გინდა უფლება ქონდეს? პირველ რიგში ეს უფლება უნდა ქონდეს ჩვენ.
Kibatu mamashi ketankhmebit, me kartulma katsma ro miwiqo upleba gavqido simindi, unda vibrzolo ori tve. Turkma ro gaqidos nakhini amas gaaketebs erd dghesi. Kibatu gasagebia tsveni mosazrebebi, gadavidet upro mnishnovan temebze, decentralizatsiis საკითხი რეგიონების ბატონ დავით თქვენ საუბრობდით ვიდრე გადაცემა დაიწყებოდა რომ დღეს ამეგრელოში იყავით და იქ შეხვდით ამომრჩეველს აქ მოსული ყველა პარტია და მე მქონდა პირველი შეკითხვა აბსოლუტურად ყველასთან ამ საკითხთან დაკავშირებით და მათი ცალსახა მოსაზრება რომ ქვეყანაში ძალიან ბევრი რამ არის ამასთან დაკავშირებით შესაძლებელი და განსაკუთრებით აჭარის მაგალითზე თქვენ როგორ ფიქრობთ რამდენად ავტონომიურია დღეს რეგიონებში მართველობა და რა არის შესაძლებელი თქვენ რა შეცვლით აჭარაში ხო უფრო ავტონომიურია ვიდრე სამეგრელოში მაგალითად მე ვფიქრობ რომ მისი სტატუსიდან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ ეს საკითხი სწორედ არაა დაგენებული უფლება მოსილებათა გამიჯნვა რა შეიძლება რა არ შეიძლება უნდა იყოს ბუნებრივი ბუნებრივი აი ახლა ძალიან მარტივი მაგალითი სრული სისულელია რომ აჭარის მთავრობა ხა ჩვენ თუ გავიყვან 11 კაცს ჩვენ გვაქვს ძალა რომ დავამტკიცოთ მთავრობის თავმჯდომარე და მე ბევრჯერ ვთქვი რომ იმიტომ ვარ პირველი ნომერი ამ სიის რომ მე გავხდე აჭარის თავმჯდომარე მაგრამ რატომღაც თავმჯდომარე რო გავხდე პრეზიდენტმა უნდა წამოაყენოს ეს კანდიდატი ხა ეს სასაცილოა უბრალოდ სისულელეა ამიტომ უნდა მივდგეთ ასე რომ არის რაღაცა უფლება რაც მეტი უნდა ქონდეს მაგრამ შეიძლება სხვა რაღაცა იყოს რაც ამდენი არ გჭირდება და იყოს ნაკლები საჭირო არის ზუსტი განსაზღვრა იმის რა გჭირდება რა არა იმისთვის რომ უფრო კარგად იყო ვიდრე ხარ მეტი არაფერი ამას ჭირდება ჩემი საგანმომდებლო ხარვეზამდე მივდივარ თქვენი მოსაზრებით მე ვფიქრობ რომ ამას ჭირდება აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას გააჩნია თავისი მე ვფიქრობ რომ ამას ჭირდება ფართო საზოგადოებრივი მსჯელობა ეს არ არის საკითხი რომელიც ერთი ორი ან თუნდაც 10 კაცი წდება მსჯელობა ფართო საზოგადო საერთოდ ყველაზე ცუდი რამ რაც არ ქონდა წინა ხელისუფლებამს და არ გააკეთა ამ ხელისუფლებამ თუმცა ამაზე მე ბევრჯერ ვლაპარაკობდი ამ ხელისუფლებას და საერთოდ ჩვენს ქვეყანაში არ არის ფართო საზოგადოებრივი მსჯელობის კულტურა რომელიც არის დასავლეთში რას ნიშნავს ეს ნიშნავს იმას რომ საზოგადოება ძალიან ბევრი ხალხი პროფესიონალების სხვადასხვა სფეროსი მსჯელობენ იმაზე რა უფლებები გვაქვს თქვა თუ ლაპარაკობთ ავტონომიაზე რა უფლებები გვაკლია ან რა გვაქვს ზედმეტი ამ მსჯელობის შედეგად გამოიკვეთება რაღაც ესეთი მსჯელობის კულტურა ჩვენ ქვეყანაში არ არის და ამას კლავენ განზრახ ეს ეხება არა მარტო აჭარის ავტონომიას ან საქართველოს იქ ვიღაცა გადაწყვიტა რომ გესი უნდა აშენოს არ უფიქრდება იმას რომ ეს გესი 12 წლის მერე შევა ძალაში მეგეუნებით ახლა აგერ ტელევიზორს ვთავ და გვაჩვენებენ ამერიკულ ლაბორატორიას რომელსაც ახლა ფურცელი რო გიკავიათ ზუსტად მაქსისკის აი ჩვენ რო შპალერს ვეძახით რომელსაც გარედან აკრავენ სახზე და მზის ელექტროენერგიას ღებულობს და ერთ სახს უზრუნველყოფს ანუ 12 წლის მერე მზის ენერგია იქნება ბევრად შეიძლება სულ ის გესი საჭირო არ იყოს მაგრამ არ არის ფართო მსჯელობა ვიღაცა ღებულობს გადაწყვეტილებას რომ და აში მე რა რო მთელი სვანეთ ფეხზედად გარგვინდა უნდა არ უნდა იქ გადაწყდა ამას ვამბობ რომ ეს საკითხები არასოდეს არ ხდება ჩვენ ქვეყანაში ფართო მსჯელობის თემა კომპეტენციების პრობლემაც ხო არ დგას ასეთ შემთხვევაში ბატონ დავით იმიტომ რომ იქ სადაც მსჯელობა მიმდინარეობს შესაბამის კომპეტენციის ადამიანები უნდა იყვნენ და ეს ბუნებრივად გადავდივართ უკვე განათლების საკითხებზე განათლების სისტემა რომელზეც ძალიან ბევრი კრიტიკა მოვისმინეთ განსაკუთრებით ბოლო პერიოდში მათ შემდეგ რაც მასშტაბებლების გამოცდები ჩატარდა და ის შედეგი მივიღეთ რომელიც ყოველასთვის მოულოდნელი იყო განათლებაზე ჩვენთან სხვები ილაპარაკებენ მე გეტყვი თავარ თეზას ერთ თავარ თეზას რომელიც მინდა რომ ესმოდეს თელ საქართველოს რომ სოფლიო წინ მიდის განათლებაზე ჩვენი შეხედულებები იცვლება ხო მე თვითონ ალბათ იცით რომ წლების განმავლობაში ლექციებს კითხულობ და თვითონ მეცნიერებიდან მოსული კაცი ვარ ერთია რომ არსებობს სკოლა. დე 45 წელს როცა მეორე მსოფლიო ომი მორჩა 4 კლასის განათლება იყო საკმარისი რომ კაცს ემუშავა, მაგრამ 60-იან წლებში უკვე 8 კლასი თხოვდნენ. 70-იანში 10. 80-იანში ამბობდნენ რომ უმაღლესი განათლება აუცილებელია. რატო? ცხოვრება წინ მიდის, ხო? მობილური ტელეფონები გაჩნდა, თანამგზავრული ტელეფონები გაჩნდა. დღეს გარდა იმისა რომ არის საშუალო განათლება აუცილებლად უნდა იყოს აი
სახელწოდებას გეუბნებით, უმაღლესი განათლება ზოგადი კურსი. Mi da, chlobit sam celiani cursi. Romelit auzile blat, cu el am unda gaiaros. Anu profesie uliganat chlobis. Ara ara. Olpasi. Ara ara. Ara. Esari umaglesi ganat chlobis. Zogadi umaglesi ganat chlobis cursi. Zogadi umaglesi ganat chlobis cursi. Magis mere ikneba. Erti anoriceli bakalaureati da mere kide erti anoriceli magistratura. Magram. Ies cursi zogadi umaglesi ganat chlobis. Cu el am unda gaiaros. Intr-o dres, schwasa, ucunia, uzdamerca, ucunia, sacura meti ganat chlobis. Da, este avleba, unde e jos, are obralot pasiani. Ganshoe, barasa, ce am avut, gerver muastre, sam izgada, heba, gada, e greu, da, masac, este unde e jos, saval de bulu, ai ginda, ar ginda, unde ga e el. Ratot, kiro muastre, ben gada, heba, simitro, bolo period, ci uhureb, clipeps, schwa partie, bista. Tu kiram izgada, heba, da, gada, heba, še izlevo, da, valam caio. Me maxo, sot, hicele, stinero, am avut, ditro, ca să upaso, bine, psa, še ne psa, prangetic. Iskia Merero, capitalistul Kwekana, Ika, Chendeba, Ika, Sari, Vigaca, Visaca, Zleven, Bina, Supasot, Rato, Imitor, Visa, Inda, Interesebuli, Arenu, Prangieri, Gamraudes, Ho, Albatici, Teha, Gairos, Monacene, Biari, Savalalu, Čventisro, Ozdati, Procentit, Šemcir, Debit, Ormozdat, Lizgan, Malubaši, Kartuelebi, Kartuelebi, Ara, Mozmi, Azerbejdžani, Ara, Mozmi, Somheti, Ara, Ruseti, Kartuelebi, Zela, Parek. Am Vitarebaši, Čuem, Čirdeba, Ragaca, Halisebe, Samic, Listiro, Vambob, Ditro. Haos bine bine unde au ușenut. Colosul era, tot chiar atât se odia chimaiens, ce sahem ți pomul de vaciu, cod, dava bine, au tamas, ăla e țin de adres, colele meu ore, clip și gamot izda, hoiba, au ușenut bine bine, marto e gara, hrațke, vila parake, am perioci, ganatleba, ikneba, economica, ikneba, biznesi. Es homarga, ca scausi tematica, i mi s-a putut rom, bolosamit, li s-a malubășit, salia male, șeidzinet, fapt privat. Isem Hardam Cerebi, romeli, ce am de nimic ristin, Europis Moedan, zet, nu am ce crebile. Anu, riti gamo i ce, ce partie, bis gamo, da, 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 ce pase, da, dar tu li am agram, ori mori analizi, albat ca că te bulică. Irvel Rikshi mai ești mina gitratrom. Artia, ce un chiahal gaz da, ort, magram, unda ga i tuali sinotrom. Meg ahtit, sin am de govis, muzrau, bis tauș domar. Am muzrau, bis și hot zalien snobili hal. Nu, tu ai tot arme cu mine, tu cuțesi. Zalian, zalian, snobili, halki, obertie nebuli. Zalian, beori, titkmis, hoila, gamoceni, lim, sahiobi, ho, džemal se piașul, magali, tot compozitori, aveți în omgherali, klipitski, gadiude, sahiobi, stuke, vin, mei, ho, gamoceni, liademeni, ho, amozrauba, șes, mozrauba, švicles, ganoloba, șie, zote, sahagașu. Saserom, roce, ce ven gauhti, partii, arsevom, da, baza, esert. Da, mașinat, ჩვენ გამოვირჩეოდით სწორედ მრავალ ათასიანი აქციებით, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ხავდა მხარდამჭერები. Რატომ მე დასაწყისში გითხარით? Ზუსტად იმიტომ რომ ჩვენ აზრებს იზიარებს ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობა. Ის აზრები, რომელსაც ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ აქ ქართველმა კაცმა უნდა იცხოვროს ჯერ კარგად და მერე სხვა, ამასაც იზიარებს ჩვენი საზოგადოება. Აი დააკვირდით ახლა. Თბილის მე ცოტა უკეთესად ვიცნობ, ალბათ ასე მგონია და Is Moidani, Vardebis Moidani, Romozis, Dresna, Smozrobam, Gamarta, Arcija, Esminda, Romo, Sahleobas, Utrat, Sinam Duleš, Is Matkora Moidania, Tvaligat, Oepsis, Ari, Zalijan Patara Moidani, Othiatas kvadratul metriari, Sul, Titona Moidnis, Moculoba, Maširoca, Eras Moidnis, Nahevariari, Šuidiatas kvadratul metriari, Roicodet, da. Imi smim debare teritorie, bit Tlianat, Isari, Dahlovit, Eksiatas Hutas kvadratul metriari. Čven, Sotahnis țin, 1 octombrie, ac. 6500 kvadratul metri, gaucedet, 8 kacii, o să o dau lui, o să dau 8000 kacii. Dres, Naționalul Român, Ozrovom, Teli Sakartolo, din ce am eu cu Anahalhi, 8 kacii are de kvadratul metri. Dar asta e cum e, ce am sulit. Ara, ma patiet, ce am tanihom, holo, ce am sulit, sa me grelu dan. Zalian sota halhi, a se vede sota gurii dan, da, zalian sota imerit dan. Ac, hola za didi, o să dau 8000 kacii, a ce are leu. Ჩვენ în aragua, ki se resurse, biro, a ta se vicea moju panu cei dangați. Mege unii bitro, nați mă zdravă, da hargea milioane, te e oxi atas hutas și kvadratul metri, ver gace da, da hlo e biti, ho, zda hutia ta si kaci. Teli sa cartulos mobilizația mohta, milioane da i hargea, ho, zda hutia ta si kaci. Asi atas kacam de oro, ho, mag moedanze, ami to davitske, mag moedanze, ver da e te vasi ata si kaci, misi partobi, șemogarenit. Are oxi atas hutas și kvadratul metri.
4-კაცზე მეტი 1 კვადრატული და ამ ციფრებით ძალიან დიდი ხანია საქართველოს პოლიტიკური პარტიები ეწია. მე ხო მათემატიკოსი ვარ, ამიტომ მათემატიკურად გეუბნები. კი ბატონო. კვადრატულ მეტზე 4-კაცზე მეტი ხანია 8 ოქტომბერს მივიდეს ყველა ის ამ ერთი წამი დამთავრებინეთ ეს აზრი. კვადრატულ მეტზე 4-კაცზე მეტი ვერ ეტევა. 6500 კვადრატულ მეტზე 27000 კაცზე მეტი ვერ დაეტევა, სულ რა აფეთქდე. შეუძლებელია. და კიდე ერთი რამ. ხო გამოიჭრეს უკვე იქ ფოტოშოპის ამას ხომ მე ფოტოშოპში ამუშავებენ და ეგერ სურათიდებს Facebook-ში თვითონ მიხეილ სააკაშვილმა დადო მიხეილ სააკაშვილი ანზა არ არის თბილისის დიახ ნახე მეც მაგრამ მე მაინც გონია რომ მონტაჟი იყო უბრალოდ ეს და სხვა არაფერი კარგი გავაგზავნო ჩვენი საუბარი ანუ ერთ ქალაქ ბათუმში ჩვენ გამოვიყვანეთ იგივე რაოდენობის ხალხი ცოტა მეტი ვიდრე მათ თელის საქართველოსთან თბილისში აქედან ჩანს ჩვენი მხარდამჭერები რამდენია ჩვენი რეიტინგი და მათი კი ბატონო, თქვენ განათლებასთან დაკავშირებით მოკლე მომენტი. განათლებაზე კიდე გეტყვით, თუ გაქვთ საშუალება რომ კი ბატონო, მე მინდა რომ ეს თქვენი საეთერო დროა, მაგრამ მინდა თქვენ სამომჩელოს და არამარტო თქვენ სამომჩელოს უფრო მეტი ინფორმაცია კონდეს თქვენ გეგმებთან დაკავშირებით, ამიტომაც ყოველთვის ასურველია რომ პასუხები იყოს მოკლე და საკითხები იყოს უფრო ცლად განხილული. უმუშევრობის თემა ბატონო, დავით, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ყველა დროში თითქმის საქართველოსში 90-იანი წლებიდან მოყოლებული და ფაქტობრივად ყველა გამოკითხვაში პირველ ადგილს იკავებს მოსახლეობის ხრიდან, ხო? აი უმუშევრობის დაძლევას როგორ აპირებთ? თქვენ ხელისუფლებაში მოსვლას გეგმავთ, გააქვთ ამბიციური გეგმა? ალბათ ეს იქნება ყველაზე საინტერესო თემა, რომელიც კარგი თემა იცით რატოა, ერთადერთია, რომელიც ჯერ ვერ მოიპარეს, მალე მოიპარავენ. პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ ჩვენი იმისთვის ესე კარგია თუ ესე გისმენენ ბატონო და ალბათ არა მარტო გვისმენენ მეგეუბნებით რომ იზიარებენ თქვენს იდეებს არა მარტო გვისმენენ მეგეუბნებით რომ სხვა პარტიებს ხალხი ყავს ყველა ჩვენ კლიპს უყურებს ჩემ გამოსვლებს უსმენენ წერენ და მე ის ლიდერები ამ სიტყვებს ზოგჯერ სიტყვებსაც არ წვლიან იმ წინადადებებს იმეორებენ მაგრამ ეს ცუდი არაა იმიტომ რომ ამით სხვა პარტიაც ვალდებულებას იღებს და თუ მოვა ხელისუფლებაში მე უნდა მომხოვო ეს გულისხმეს სწორედ ეს გააკეთოს კვანტრის ალბათ უმუშევრობას როგორ უნდა ვებრძოლოთ? აქ არის მთელი რიგი საკითხები, მაგრამ მე რამდენიმეს გამოვყოფ. დავიწყებ ცოტა ისეთიდან. მე ყოველთვის ვამბობდი და ვამბობ, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანია იყო მთლიანად დანგრეული და რა გაკეთდა? შეიქმნა ფონდი, რომელიც ადამიანებს აძლევდა სესხებს, მრავალწლიან 8-წლიან სესხებს, რომ წვრილი და საშუალო ბიზნესი გააკეთონ. ცხადია გესმით რომ დანგრეულ ქვეყანაში ვერც გირაოს და ვერც გარანტიას ვერ მოიტანდა, ხო? ანუ იყო საბჭო, რომელიც ჯელობდა კაცს, კარგი იდეა ჰქონდა, აძლევდა ფულს. გასაგებია რომ 100 კაცს რომ მისცეს ფული იქიდან შეიძლება 25-მა ვერ გაამართლა, მაგრამ 75-მა გაამართლა 20 წელიწადში. ფენა ჩამოყალიბდა ისეთი, რომელმაც დღეს გერმანია პირველ ადგილზე გაიყვანა ევროპაში. პირველი რაც უნდა გაკეთდეს, უნდა შეიქმნას სპეციალური ფონდი რომელიც უნდა დაეხმაროს ადამიანებს რაში რომ ნულიდან ააწყონ ბიზნესი. მაგრამ როგორ? აქ მარტო ფული არ არის და საერთოდ ფულის მიცემა არაა მთავარი. თუ შენ გაქვს კარგი იდეა და მოდიხარ ფონდში, მე შენ პირველი ნედლეულსაც მოგცემ, დანადგარსაც მოგცემ. პროდუქციის გაყიდვაშიც დაგეხმარები, მაგრამ ადამიანებს მოგცემ, იურისტს მოგცემ, ბუღალტერს მოგცემ, თანამმართველს მოგცემ, ეკონომისტს მოგცემ. ანუ მე შევეცდები შენ დაგაყენო ფეხზე. 8-10 წლის განმავლობაში შენში ჩადებული ფული ამოვიღო და გაგეცალო. ანუ მიყვე მანამ სანამ ეს არ ამუშავდება, ესე იგი. ეს უნდა გაკეთდეს, მე მიყვირს რატომ არაკეთებდა ამას წინა ხელისუფლებები, მრავალ ქვეყანაში იმუშავა ამან, არა ერთ 10 ქვეყნებში იმუშავა. ჩვენ საზოგადოებაში არის რეალისტური ბატონ დავით. როგორ არის რაღაცა თუ არსებობს სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამები ჩვენ საზოგადოებას ესე მოუყურებ, ტაილანდში იყო წარმოუდგენლად დაბალი დონე საქართველოსა იქ იმუშავა ამან. არა, მე საზოგადოების რაღაც დონეს არ ვაკნინებ ამას არანაირად, უბრალოდ იქ არის სულ სხვა გარემო და შეიძლება იყო იმ ამან იმუშავა ისეთ ქვეყნებში, სადაც ხალხმა წერაკითხვა არ იცოდა. მსგავს მასქემებმა იმუშავა თურქეთში, მინდა შეგახსენოთ, ვინც არ იცით, რომ დღეს თურქეთი მართალია წყალქვეშანებს აკეთებს, მაგრამ 40 და 30 წლის წინ საქართველოსა ჩამორჩენილი ქვეყანა იყო. საქართველოს მართალია მასში საბჭოებს შედიოდა, მაგრამ საქართველოსა ჩამორჩენილი ქვეყანა იყო. ასე რომ მსგავსმა სქემებმა იქაც იმუშავა. მარტო ეს არ არის. არის მეორე აპრობირებული სქემა მსოფლიოში, ეს არის დარგობრივი კორპორაციები. როდესაც სახელმწიფო
უწყობს ხელს რას? Შეიქმნას ორგანიზაცია, რომელიც უშუალოდ მუშაობს გლეხთან. Გლეხი აღარ ფიქრობს სად რა გაყიდოს. Mas udeben 5 წლიან კონტრაქტებს რაზე. Man იცის რომ თუ მოიყვანს ციტრუს, მისგან ამას წაიღებენ საბაზრო ფაშკერ მოატყუებენ. Და ის თან შვიდად მუშაობს. Ასეთი დარგობრივი კორპორაციები უამრავ ქვეყანაში ხა არგენტინიდან დაწყებული და ბრაზილიიდან დამთავრებული, რა ვიცი. Ყველგან მუშაობდა. Ესეც ადვილი გასაკეთებელი. Საქართველოსიც იყო მსგავსი რამ საბჭოთა დროს ცეკავშირი ერქვა. Ოღონდ ეხლა ლაპარაკი არა ერთიანზე, არამედ დარგობრივზე. Გასაკვირია, რატომ 20 წლის განმავლობაში არავინ არ მოისურვა ამის გაკეთება. Საერთოდ უნდა გითხრათ, რომ საოცარია ის მასალები. Თქვენ რომ ნახოთ, ახლა გაიგებთ, რომ 2-3 მილიარდი დოლარი მიღებული იქნა დახმარება და დახარჯული იქნა სოფლის მეურნეობა. Უნდა გითხრათ, რომ 3 მილიარდი დოლარი არის წარმოუდგენლად ბევრი ფული. Ამდენი ფული რომ დახარჯული იყოს სოფლის მეურნეობაში, ჩვენ დიდი ხანი დავისწორებდით და გადაუსწრებდით მთელ სოფლიოს. Akidan dasknas vaketeb ro sheleba 3 miliardi gamoiqo, mara moparul ikna ikidan 2 miliard 900 miliard. Anu arsebobs korrupsia. Ai mashia sakme. Ara es ko tslebis ganmalobashi khte korrupsia ro arsebobs, ketso elitaruli korrupsia arsebobda Saakashvilis periodchi. Dges, aba rogo. Alba dgesats are ara marto elitaruli, ara met chota upro dabal fenebze chamodis. Korrupsia qvela kveqanashi da qovotvis arsebobs, tavaria ro aman miigos, ar miigos. Ისეთი მასშტაბები, როდესაც უკონტროლო ხდება, თორე ამერიკის შეერთებულ შტატებშიც არის კორუფცია, არ გეგონოთ რა არის და გერმანიაშიც და საფრანგეთში. Და აგერ კორუფციული სკანდალები ხან Volkswagen-ი და ხან რა კომპანიებიც გინდა აიღე, დღე გამოშვებით ხედავთ ამ სკანდალებს, ხო? ამიტომ ეს ყველგან არსებობს. ჩემი აზრით, ელიტარულმა კორუფციამ უდაოდ მოიკლო ქვეყანაში, უდაოდ, ალბათ ერთ 5 ჯერ მაინც მოიკლო, იმიტომ რომ Saakashvilis periodchi khortsvel shemoitanda katsi konkretuli kompaniebi iqo visats unda shemoitanda magram ki bato samagiero chota ai dabaldoneebze sheileba sadgats gaizarda ara sagangashot magram mains es arunda iqos ki bato tken saubrot umushevrobis dazlevaze chamtvalet proektebi romelis gaajansakhebs mishnalovan tsilo da usho kidi erti proektebi zalyan mishnalovani magram akari zalyan mtavari bazari khom sadgava es produktsia da ramdenat avitisetsa ეს წამი კიდე ერთი მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც ამ კითხვასაც პასუხობს. Ჩვენ მაინც აუცილებლად უნდა გავიგოთ ერთი რამ, რომ ჩვენ ცხოვრობთ ციფრული ეკონომიკის ეპოქაში. არის ქვეყნები, თქვა შეერთებული შტატები, იაპონია, კანადა, საფრანგეთი, გერმანია, რომლებიც თავის თავს ინდუსტრიულ ქვეყნებად აღარ მიიჩნევენ. Თვლიან, რომ პოსტინდუსტრიულ სტადიაში გადავიდნენ. გასაგები. Რა არის ციფრული ეკონომიკა? ეს არის აი ეს მობილური ტელეფონი, რომელიც თქვენ გაქვთ. ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა, რომელიც დღეს თითქმის 30% ან ცოტა მეტიც კი მსოფლიო ეკონომიკის იზომება სხვადასხვა ინდექსებით. ძირითადი ინდექსი არის ნასდაკი, ერთ-ერთი ძირითადი, რომელიც ელექტრონული ციფრული ეკონომიკის მახასიათებელია. რას აკეთებს ჩინეთი და ინდოეთი? 300 მილიონი კაცი ინდოეთში, 1.3 მილიონი კაცი ცხოვრობს, დასაქმებულია იმაში, რომ ზის სახლში და წერს კომპიუტერულ პროგრამებს და დაკვეთას ღებულობს ამერიკიდან ან საიდან. კი ბატონო. მინდა შეგახსენოთ, რომ საგარეო ურთიერთობების გადაწყვეტილებას 15 წუთი უკვე ეთერში გასაგებია, მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც უნდა განმარტოთ. კი. მინდა გითხრათ, რომ ეხლა მე თავის ხება სულ არ მინდა, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ მე ვიყავი პირველი ევროპის არა სოციალისტური ქვეყნების ოქროს მედალი მქონდა პროგრამირებაში, მე ვიყავი პირველი კაცი, ვინც ეს მოიპოვა. ჩემი სტუდენტი იყო პირველი მსოფლიო ჩემპიონი. მანამდე უბრალოდ საქართველოს არღებულობდნენ მსოფლიო ჩემპიონატში და როცა მე ვიყავი მწვრთნელი, ჩვენ ყოველ წელს ყავდა პროგრამირებაში ან ჩემპიონი, ან ვერცხლის პრიზორი. ჩემი ღვიძლი ბიზაშვილის შვილი სეულში გახდა ვერცხლის პრიზორი. ჩვენ ყავს ძალიან ნიჭიერი თაობა, რომელიც ძალიან საერთოდ ქართველები მათემატიკურ დისციპლინებში და შემოქმედებაში ძალიან ნიჭიერი ხალხია და ჩვენ შეგვიძლია 10000-ობით კი არა 100000-ობით კაცი დავასაქმოთ აი ამ სფეროში. Და ამას ჭირდება ფართომასშტაბიანი სახელმწიფო მიდგომა. ფართომასშტაბიანი. გასაგებია, საგარეო პოლიტიკა ბატონ დავით და ურთიერთობა რუსეთთან. ესეც არის ერთ-ერთი კრიტიკის საგანი საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის თქვენი პარტიის მიმართ. და რუსია კრიტიკა? ბატონო, კრიტიკა რუსია. ხო, ნუ რუსეთთან დამოკიდებულებასთან დაკავშირებით ალბათ უცხო არ არის ეს, მე არა ვარ პირველი ჟურნალისტი. არ ვიცი, მე მგონია რომ ჩვენი კრიტიკოსი არის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა, სხვა არავინ. ერთი ეკყავდა და მეორე რესპუბლიკური პარტია. ეს არის ის ხალხი, რომლებიც საერთოდ ვინ არიან, არავის არ ესმის. აი მე მაგალითად ვთვლი რომ ყველაზე დიდი რუსეთის აგენტი
Rusetii vin aici, ce un twist, mașina am ascit, ca tu pierdea pe Putinis, Rusetii, Putinii, Twiton. Ai o gore, trașie, sa cum e, cu echana, s-a lăsat și în teritoriul ei, bisos de ori procente, ia cocupi reguli, vin și ele, bai, jos. Acra, mai te vii, cu un gonie, tu rame, ca să tu chit hoepsu, ok, mega e un nebitor. Ara, mega e bur, tu li chit hoepsu, ar tot, ar mai interesat, sunt dagi sunt, cu un nimit om, mega, cu ar musulim. Acare, zalea, nadivalimia, cu un nimit. Cum e, dar ruse, ce ori, zvesu, omi, mim dinare, obse, sunt a guesmodes. Ivaton, magram e somi, agarari, tamutier, tot ce ți-a luat, e bazat, zace, pasuc. Magram e somi, agarari, schel pazași, ahla, ahlari, sil pazași. Anu, pizicura, deftmen, zarvesurit. Magram practicul la diplomatiei urtiertove biara apirveli, ce în teritoriul obzet gaz rusetis jarebi de sulți în moițeven. Heli supleba rumelis dresari, capitulianturi politica, ca nu vera persuera ketevs, kide asmet zgadmovle, masare, kide kilomet zgadmovle, masare. Țina heli supleba, rumelis umuștev sirtrau dar oare da sau leti. Te mege umne bodit, hove otis Mihail Saakashviliaris, rusetis agenti. Is მსახურობდა KGB-ს ჯარებში. Მოვად რო გაიხსნება მასალები, სოფლიო გაიგებს, რომ სწორედ რუსეთს აგენ. Მან ჩააბარა ეს ტერიტორიები, რომლის საერთოდ მოთხოვნილებაც კი არ იყო არანაირი. Უბრალოდ გადასცა, ეხლა უკრაინაში ლისი განგრევს. Მიხეილ სააკაშვილი არ იყო ხელისუფლებაში, თუმცა 90-იან წლებში ჩვენ ტერიტორიების ძალიან დიდი ნაწილი მაშინ დაუკარგეთ ბატონ დავით. Ანუ რუსეთისთვის საქართველო ყოველთვის იყო სამიზნე, ხო? Და ალბათ ამიტომ ყოველთვის არ იყო სამიზნე, რაღაც პერიოდებში იყო, რაღაც პერიოდებში არა, ეს უფრო სწორია. Მაშინ რაც მოხდა, ყველამ ვიცით, მაგრამ მერე დასტაბილურდა სიტუაცია და იყო მზაობა საერთო ენის მოძებნის. Საერთოდ ერთი რამ უნდა გავიგოთ, რომ რუსეთთან არავინ არ მუშაობს და არავინ არ ლაპარაკობს. Ახლა ჩვენ რომ მოვიყვანოთ აქ პოლიტიკოსები, ვისაც თქვენ საუბრობ, ვერც ერთი ვერ ჩამოაყალიბებს რა სითხოს ჩვენგან რუსეთი. Ამ დროს ამას ულაპარაკობ ტელევიზორში და ეტყობა ჯერ არ მოიპარეს, მოიპარავენ მარე, მაგრამ ამ დროს მე გეუბნებით, რომ ჩვეულებრივად გადახედეთ რუსულ პრესას, წაიკითხეთ და გაიგებთ რა სითხოს რუსეთი. რუსეთს აქ კონკრეტული მოთხოვნები საქართველოს მიმართ. Მე მოკლედ ჩამოგეყალიბებთ ამ მოთხოვნებს. Მაგალითად რუსეთისთვის პირველი ხარესხის ინტერესი არის მილსადენები. Საერთოდ ტერი და მისი იდეოლოგია უნდა იცოდე. Კითხვა უნდა იცოდე ელემენტარული რუსეთის განვით, საერთოდ რუსეთის სტრატეგიაში წერია, რომ ყველაზე მთავარი სტრატეგიული ამოცანა რუსეთს არ არის ნატო, ან ყველაზე მთავარი არის, რომ ის იყოს ენერგო მატარებლების, ანუ გაზის, ნავთობის, ენერგო რესურსების ექსპორტიორი. ეს არის მისი მთავარი გეგმა. Რუსეთს ყველა მიმართულებით აქვს ექსპორტი. Კითხვა უნდა დასვა ასე. საქართველოს მიმართულებით, საქართველო, თურქეთი, ევროპა, რა მოთხოვნილებები აქვს რუსეთს თქვათ ნავთობის სფეროში? Მინიმუმ 180 მილიონ ტონაზე ევროპა, 180 მილიონს. Მინიმუმ. თუმცა ეს ყოველწლიურად იზრდება. რუსეთი 25 წელი ლაპარაკობს, რომ მას აინტერესებს ნავთობის სადენი, ნოვრასისკი, თურქეთი. ეხლა ჩამოყალიბდა, მაშინ კიდე არ იყო გაყვანილი, ეხლა გაყვანილია გზა, ხო, იმიტომ რომ აშენდა ბაქო ჯეიხანი სუფსის გავლით. ეს უკვე გაშენებული რას ნიშნავს ეს? თუ ადრე ჯდებოდა 7 მილიარდი, ეხლა გვერდზე არსებულ მილსადენს უნდა დაუდგა, ჯდება 1 მილიარდი. რუსეთის მთავარი მოთხოვნა იყო გაზის და ნავთობის მილსადენი. ჩვენ ამას ყური არ უგდეთ. გაზის გაყვანა დაიწყოს ზღვის ფსკერზე, აღარ აინტერესებს. Მადლობა ღმერთს, რომ ნავთობი არ შეიძლება გაყვანილიყოს ზღვის ფსკერზე. ჯერჯერობით ტექნოლოგია არ იძლევა. Პირველი მოთხოვნა ესაა, ეს ერთი. რაშიც მარტო შემოსავლის სახით ჩვენ გვჭირდება მილიარდი დოლარი. Მაგრამ ჩვენ და გვესმოდეს ეს ვერ გაკეთდება ამერიკის გარეშე, რატო? იმიტომ რომ საერთაშორისო კორპორაცია ფლობს ბაქო ჯეიხანს და ბაქო შარდენის. ანუ აქ არის პირდაპირ ჩანს ზაობა რუსეთი, დასავლეთი, საქართველო, 1 პლუს. თუ ეს გაკეთდა აფხაზეთზე გადის, ეს ხადია აფხაზეთის დაბრუნების შანსია. მეორე რაც აინტერესებს, შავი ზღვის შელფია და პორტები. თქვენ ალბათ იცით, რომ ბათუმლებმა იციან, რომ შავი ზღვა ერთგვაროვანია, უფრო ცივია იქით, უფრო თბილია აქით. ამიტომ პორტები აინტერესებს, ეს არის ნოვრასისკის პორტი, ეს არის ფოთის პორტი, აქ უნდა მშენებლობა. მხოლოდ მესამე საკითხია სამხედრო თემები, სადაც კიდე შეიძლება მუშაობა, მაგრამ ჩვენ ერთი რამ უნდა გავიგოთ, რასაც სულ ვამბობ ეთერში და კიდე ერთხელ მინდა ვთქვა. ჩვენ არ ვაქცევთ ყურადღებას ერთ რამეს. სოხუმშიც და ცხინვალშიც გაიზარდა ორი თაობა ხალხის. სოხუმში გაიზარდა ხალხი, რომელსაც ეუბნებიან, რომ საქართველო იყო დამპყრობელი, რომ საქართველომ დაიპყრო აფხაზეთი და რომ სამამულო ომში მოიგეს მათ.
Da, ce unde găsesc mă desrom. Tavare problema, eha, mati azrovne bisechet sula da garda teha. Casa gebie, casa gebie.